ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი მაიკ პომპეო 17 ნოემბერს საქართველოს ეწვევა. როგორც უცხების ვებგორდზე გამოქვეყნებულ პრესრელიზში აღნიშნული, თბილისში მაიკ პომპეო შეხვდება საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს, პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიასა და საგარეო საქმეთა მინისტრ დავით ძალკალიას, რათა გამოხატოს ჩვენი მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი და მოუწოდოს დემოკრატიული რეფორმების კუთხით შემდგომი პროგრესის მიღწევისკენ. გავრცელებულ განცხადებაში ასევე აღნიშნულია, რომ საქართველოს გარდა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი 13-დან 23 ნოემბრის ჩათვლით საფრანგეთს, თურქეთს, ისრაელს, არაბთა გაერთიანებულ საამიროებს, კატარსა და საუდის არაბეთსაც ეწვევა.